ცივ გომბორზე ცხვრის ფარა იყო შეფენილი. მოულოდნელად ნისლი ჩამოწვა, აღარაფერი ჩანდა. ფარა ბურუში გაიბნა. მეცხვარეებმა სახლებამდე ძლივს მიაღწიეს. უამინდობა რამდენიმე დღეს გაგრძელდა. წყემსებს ცხვრის პოვნის იმედი თითქმის დაკარგული ჰქონდათ, თუმცა ხანგრძლივი ძებნის შემდეგ იპოვნეს კიდეც. მეცხვარული ძაღლები შიმშილისა და სიცივის მიუხედავად ჩვეული ერთგულებით დარაჯობდნენ ცხვარს და პატრონის მოსვლას ელოდნენ. საერთოდ ძაღლის თვითონ ძალიან ერთგული არის, მაგრამ კავკასიური ნაგაზზე განსაკუთრებით ერთგული არის. კავკასიური ნაგაზმა არც დახვედრა ეცის ტყუილით, არც გაუხარდება ისე რამ ითო რო არ გაუხარდა, არის აბსოლუტურად გულწრფელი და სასწაულად ერთგული, რაც ადამიანს შეშურდება ნამდვილად. მეცხვარეობა უძველესი დროიდან ქართველების და ზოგადად კავკასიელების ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ცხვრის ფარა და მწყემსი წარმოუდგენელია მეცხვარული ძაღლის, კავკასიური ნაგაზის გარეშე. კავკასიური ნაგაზი გამორჩეული თვისებების ძაღლია. ის ბუნებით მებრძოლია. კარგად იცის, რომ სიცოცხლის ფასად უნდა დაიცვას ცხვარი და საკუთარი ტერიტორია. დაბადებიდანვე ეს არის მისი მიზანი, რასაც ხშირად ეწირება კიდეც. საქართველოში კავკასიური ნაგაზის ორი ტიპია გავრცელებული: გრძელბეწვიანი და მოკლებეწვიანი, იგივე ქოსა. ორივე წარმოშობა არის ქართული, საქართველო. კავკასიური ნაგაზი ფიქრობ შედარებით ახალი დასახელება არის ამ ჯიშის. მანამდე მას ერქვა თართი, ეს სულხან საბას ლექსიკონის მიხედვით. კავკასია, იმიტომ რომ კავკასია დიდი არის, ბევრი ერი ცხოვრობს და ეს ძაღლი გავრცელებულია ფაქტიურად ყველგან. საუკუნეების განმავლობაში მწყემსები დამხმარედ გამორჩეულად საზრიან ძაღლებს ირჩევდნენ. ისინი უბრალო მზერითაც კი იგებენ პატრონის ნებასურილს. ცხვრის ფარა საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე იშლება. ამიტომ აუცილებელია, რომ ძაღლებს დამოუკიდებლად შეეძლოთ გადაწყვეტილების მიღება. მეცხვარული ძაღლებისთვის დომინანტი ადამიანია. მას სისხლში აქვს გამჯდარი, რომ ფარის წინამძღოლი და პატრონი წყემსია. შესაძლოა ძაღლი ფარისგან მოშორებით იყოს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ზურგი არ უნდა შეაქციოს. ეს ნიშნავს, რომ ძაღლი სწორად არ არის აღზრდილი და გაზრდილი. ყველა ვარიანტში გინდა 2 კილომეტრი იწვეს, მიმართულინეყოს მისი მზერა, ხვთვალს მოხუჭავს, გაახევს, დაინახავს, რომ სიწყნარია, გააგრძელებს და უშოთ ძილს ან დასვენებას ან რაღაცა, მომართული უნდა იყოს აქეთკენ. თუ ძაღლი ზურგი წევს, იგი ის ვერ შეასრულებს თავის მოვალეობას თავისთავად. კავკასიურმა ნაგაზებმა კარგად იციან თავისი მოვალეობა. დაიცვან ფარა და საკუთარი ტერიტორია. ამ ერთი შეხედვით უხეშმა ძაღლებმა ზუსტად იციან სად, ვისთან და როგორ მოიქცნენ. ხის განმავლობაში ძინავთ და ღამებ ხიზლობენ თუ? არა, ზოგს არ ძინავ, ხოლმე სუც, აი ახლა აი სუც ხარს დაძდებენ ბევრები. იმიტომ რომ დღისით არის შემთხვევა ნადირი შემოვარდება. და თხილობენ, დაწვება გორაზე, ფარა უჩანს. რო დაფრთხება, შეიძლება შენ აზე არ ახარდა. სულ უყურებენ ფარას, ხო? აი ფარას უყურეს და აი ამან აი ქუკან ტყეანია, ჭალა არამე და ამათი მეთარი. აი ერთხელ არ მგელი კიდე ძანა და ერთხელ და თავს უსიგებენ, იყეფებიან თაგი. აი ეს პატარა ძაღლი ფარა რომ იდის, რო გაუშვებელი წინ დადის მოძე. კადი და გამო წინ როგორც ყარაულესა თუ რამე აფწობს და მე თა ფარა ფარას უძმიუძღვის წინ, ხო? უბრალოდ თანჯერეთ გაიმოძღვი ის თუნით იგებს იქ რაღაცა ერთ ვარან. და აღარც ცხვარიც კი მიჩიო, აღარ აფრთხებს. ჩვენ ახლა ცხვარში ვართ. ეს არის სწორედ
კავკასიური ნაგაზის სამფლობელო. ეს ის ადგილია, სადაც ისინი ყოველდღიურად თავის ყოველდღიურ საქმიანობას ასრულებენ. შესაძლოა ეს ძაღლები ახლა თავისი ექსტერიერით საგამოფენო ექსპონატებად არც გამოდგეს და ახლოსაც ვერ მივიდეს ფუფუნებაში ძვირფას საკვებზე გაზრდილ ძაღლებთან. მაგრამ ის ჩვევები და თვისებები, რომელიც მათ საქმისთვის ჭირდება, თვითონ მათგანს კარგად აქვს გამომუშავებული, რადგან ისინი ახლა ბრძოლის ველზე იმყოფებიან. სადარაჯოზე დგანან და ბინას იცავენ, სადაც ცხვარია თავმოყრილი. კავკასიური ნაგაზი დღის განმავლობაში დაახლოებით 20-30 კილომეტრს გადის. ამასთან მას ყოველწლიურად ორჯერ უწევს მთიდან ბარში და პირიქით მოძრაობა. ძაღლებს განსაკუთრებით მკაცრ პირობებში უხდებათ ცხოვრება. თოვლში, ქარბუქსა თუ სეტყვაში თავისი მოვალეობის შესრულება მათთვის ნორმად არის ქცეული. ისინი სპარტანული სიმშვიდით იტანენ ტკივილს, სიცივეს, შიმშილსა და სიცხეს. სწრაფად შეაფასო სიტუაცია, არ ჩავარდე პანიკაში და არ მიატოვო საგუშაგო. ასეთი მოთხოვნების შესრულება ბევრ ცოცხალ არსებას არ შეუძლია. ერთად მეცხვარეს ესეთი ამბავი აქვს მოყოლილი, რომ თოვლიან გზაზე, თოვლიან ფერდობზე მოუწია ცხვარს გამოვლა და შუა ნაწილი ჩაუტანია თოვლს. ანუ მოწყდა მეცხვარეები, თვითონ ცხვარს მოწყდნენ გარკვეული დღეების განმავლობაში და შემდეგ ეს ძაღლი ამ ცხვარს არ მოშორდა, ისევ ყარაულობდა, ყემსავდა ესე ვთქვათ და მეცხვარეებმა შემდეგ ეს ცხვარი აღმოაჩინეს უვნებელი, ხელუხლებელი და დააბრუნეს თავის ბინაზე. კავკასიური ნაგაზის უნიკალური თვისებები რუსებმა ჯერ კიდევ კავკასიის დაპყრობისას შეამჩნიეს და კარგადაც გამოიყენეს. რუსული არმიის მთავარსარდლობის 1765 წლის ბრძანების მიხედვით ძაღლებს ციხესიმაგრეების დასაცავად იყენებდნენ. უკვე მოგვიანებით მათ ბერლინის კედლისა და საპატიმროების დაცვაც დაევალათ. გასული საუკუნის 50-იან წლებში კავკასიაში ცნობილმა რუსმა კინოლოგმა ალექსანდრე მაზოვერმა იმოგზაურა და კავკასიური ნაგაზების კლასიფიკაცია შეადგინა. თავის ნაშრომში ის აღნიშნავს, რომ ამ ჯიშის საუკეთესო ეგზემპლარები საქართველოს ტერიტორიაზეა გავრცელებული. ისინი გამოირჩევიან სიდიდით, მძლავრი აგებულებით, აქვთ ტიპური თავი, ერთგვაროვანი შეფერილობა, ხოლო გრძელი ბეწვი მათ განსაკუთრებულ ეფექტურობას მატებს. ეს თავისთავად ძალიან სასიხარულო და საამაყო იქნებოდა იმპერიას, რომ ჩვეული მეთოდით არ ემოქმედა. საკავშირო მინისტრთა საბჭოს დადგენილებით რუს სპეციალისტებს უფლება მიეცათ ჩამოსულიყვნენ საქართველოში და პირდაპირ ცხვრიდან წაეყვანათ კავკასიური ნაგაზების საუკეთესო ეგზემპლარები. სწორედ იმ წლებში 10,000-ობით წმინდა სისხლის ნაგაზი გაიყვანეს რუსეთში. შეიქმნა ესეთი ძაღსაშენი, დიდი ხნის შექმნილი იყო უფრო სწორედ რუსეთში, ეს არის კრასნაია ზვიზდა, სადაც წარმოებდა კინოლოგიური ცხოვრება რუსეთის, მთელი რუსეთის. დაახლოებით 1000 ვოლიერი იყო და იქიდან 9000-ზე მეტი იყო საიდუმლო. მხოლოდ სპეცსამსახურებს შეეძლოთ აქ შესვლა და ხილვა, თუ იქ რა ხდებოდა. უფრო მეტიც, კავკასიური ნაგაზისგან წარმოიშვა ისეთი ჯიში, როგორც არის მოსკოვური საყარაულო. მოხდა დეგრადაცია, არ არსებული, არაფრისთვის გამოსაყენებელი ჯიში შეიქმნა მოსკოვური საყარაულო. ძაღლებს ხშირად უწევთ მოძრაობა დასახლებულ პუნქტებში. ისინი ადამიანების მიმართ აგრესიას არასოდეს ამჟღავნებენ, რადგან იციან, რომ არ იმყოფებიან საკუთარ ტერიტორიაზე. მაგრამ როდესაც მწყემსი ფარას დააბინავებს, ძაღლები ამ ტერიტორიას ნიშნავენ, საზღვარს ავლენენ. ვერცერთი მტრად მოსული არსება ვერ გაიტყუებს ძაღლებს თავისი პირობითი საზღვრების იქით. მომხდურს ისინი სასტიკად უსწორდებიან. ეს მნიშვნელოვანი თვისება მათ გენეტიკურად გადაეცემათ.
машин ახალ ბედა კინოლოგი ვიყავი და პირველი ეს ეს გეუბნებით ერთი 20 წლის წინ დაახლოებით 18 20 წლის წინ როცა უდაბნოში ვიყავი მანქანი ჯიგულით ვიყავი და ესეთ მოტკეპნელი ადგილი იყო და ერთ-ერთი ცხრის ბინაში რომ გავიარეთ დიდი ძაღლი გამოგვეკიდა და საკმაოდ კარგი ძაღლი როგორც ახლა აკვირდები საკმაოდ კარგი ძაღლი გამოგვეკიდა და უცო დავხედე სპიდომეტრს რომ იყო მან 80 კმ/სთ ეჭირა სიჩქარე და აი ამ სისწრაფეზე დამეწია და კრილოზე მომიგლიჯა და სიბრაზისგან დაღეჭა და ამოშავა ესე ვთქვა. Ну, რა თქმა უნდა, ეს სიჩქარე ზაღს მუდმივად არ გაყვება, ეს იყო რაღაც წამების პერიოდი. მე მისთვის მტერი ვიყავი, მე და ჩემი მანქანა მისთვის მტერი ვიყავი, მაგრამ გარკვეულ ამდე გვდია და მე დაგვანება თავი გარკვეულ ადგილამდე. Ну, машин მიხვდი რომ ის ქვეყნის ტერიტორიაზე გადავედი მე თვითონ და ის მის ტერიტორია იყო და დაუბრუნდა თავის ბინას. პრინციპში ცხვარი ძაღლის გარეშე მე ცხვარეს გაუჭirdება, ხო? იცია, ზერალს ანახავს. აი მაგალითად აი ახლა გაიშალა ფარა, აი გამოშა იქ მგელი. სანამ იქ წავალ, ის მგელ ღთებსაც იმოქმედებს გარაგად. და ის ძაღლმა უნდა მივიდეს ძაღლმა და თანკიზე სანამ ის მოვა მგელი, ძაღლმა სულ იწ უკვე. ის იგებს და აი ბევრი მე ვერ და მე ცხვარი დაფრთხება. უკვე ის იქ რაც ამავია, ან კუტელი აი ხა, ან მელა, არა არა, кайქცევა და დაიბლებს და ისე ჩოქა გამერო დაფრთხება და თუ შუაში ფრთხება ცხარი ეჩემნარე შუშაც ძებერ შენ შუაში არ იმგელ ო გაივგამოვლა მე რა გავლენ ნაპირზე ყოფილა შემთხვევები ქონიათ ეს იმგელს რო შემიან თქვენი ძაღლები მე მყავდა აი გიორგაძე მკიცოდა ორი ძმები თავზარზე ძალიან კაი ძაღლები იყვნენ ხო და და იმან ორი დაიჭირა მგელი გელი ძაღლების მთავარი და საკმაოდ საშიში მეტოქია. ის გონიერებით არ ჩამოუვარდება ნაგას და ხშირ შემთხვევაში სჯობნის კიდეც. გელს თავისი მტაცებლური ბუნება აიძულებს გამოკვების მიზნით ცხრის ფარას თავს დაესხას. სწორედ ამ დროს ხდება გლისა და კავკასიური ნაგაზის შერკინება. საინტერესო ტაქტიკით მოქმედებენ კავკასიური ნაგაზები. საფრთხის შემთხვევაში პირველად განგას მდედრები და შედარებით პატარა ასაკის ძაღლები ატეხენ. ისინი ყეფით ცდილობენ მტაცებლები დააფრთხონ. საინტერესოა მგლების ქცევაც. ისინი ძაღლებთან პირისპირ შებრძოლებას ძირითადად თავს არიდებენ. ცდილობენ ფარას გვერდიდან მოუარონ. თავდასხმის დროს ძაღლების ყურადღების მიპყრობა შედარებით ახალგაზრდა მგლები ცდილობენ. გამოცდილები კი ცხრის ნაწილს შორს იტყუებენ. ძაღლებმა მგლების ტაქტიკას კონტრტაქტიკა დაუპირისპირეს. ყველაზე გამოცდილი ძაღლები მოვლენებს მაღლობიდან აკვირდებიან. და ბრძოლაში მხოლოდ მაშინ ერთვებიან, როდესაც ახალგაზრდა ძაღლები მგლებს ვეღარ უმკლავდებიან. ძაღლები და მგლები დგანან ერთმანეთის პირისპირ. აი ესეთი შემთხვევაც ყოფილა რაღაც დისტანციაზე და დაახლოებით 5-10 წუთის მანძილზე გაგრძელებულა ერთმანეთში ღლენა, ანუ დისტანციური, ასე ვთქვათ, ის ქვია მაგას ჭიდილი. ფიზიკურად კი არ შეხებიან ერთმანეთს. აი ესე დგანან ისინი და ძაღლებიც კიდე აი ესე წრეს აკეთებენ ბინაზე. და თუ ესე იგი შეეშინდა ძაღლს, მგელი ამას იგრძნობს. და აუცილებლად წამოვა შეტევაზე. ერთმანეთს აი შორიდან დისტანციურად უზომავენ შესაძლებლობებს. ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ანუ კონფლიქტი ფიზიკური კონფლიქტი, ფიზიკური შემხებლობა 100-დან შეიძლება ერთხელ ან ორჯერ მოხდეს. ამის საჭიროება არ დგება ხოლმე. ეს არის მონათრობი მწყემსები. კავკასიურ ნაგაზებს სხვადასხვა მტაცებელთან შებრძოლების გასხოვებული მეთოდი აქვთ. დათვთან შეხვედრისას ძაღლი კარგად ხვდება, რომ შეიძლება დამარცხდეს. დათვს მისი ერთი დარტყმით მოკვლა შეუძლია. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ძაღლები შეთანხმებით მოქმედებენ. ისინი ცდილობენ ხეცი დააფრთხონ, მოაშორონ ფარას, ან წყემსი მოიხმარონ.
ეხა თქვენ მე აქ შევხედე რამდენი ძაღლი ყავთ აქა? 7 ძაღლი. ერთმანეთში როგორ არკვევენ ურთიერთობას? აი უფროსი ვინ არის, ყველაზე ყოჩი ვინ არის? ის რომელიც მამალი არის დიდი ჯაბოს რომელსაც ძაღლი, ეგ ყველას აშინებს და ყველა უთმობს იმას. ხო და ეხლა არც არის ძაღლი. ებძიან ხოლმე ერთმანეთს. ისო დავრე ცოტა აუტანელი ძაღლი არ არის, აი ხასიათი არ აქვს ცუდი. ზოგი მარტო სალაფას რა მარტო კაუნდა ჭამოს რამე და არ შეიძლება. ეგ იგეთე. უკვე ხოლოდ იმათ იმ შეფშიშიც აქვს, ხათირც აქვს მაგ, იმიტომ რომ ჯერ დიდიც არის, მეორე ჭყვაც არის და თან კიდე ერევა იმათ. ხო. ეხა თუ დაკვირვებული ხართ, არის ხოლმე ისეთი შემთხვევა, რომ აი მაგალითად ის უფროსი ძაღლი რომელიც არის, ყოჩი ძაღლი, აი თითქოს ის უბიძგებს, ისე უბნევა, რომ აი ესე გავაკეთოთ, ესე გავ ეგეთი რაღაცები თუ აქვთ. აი, როცა ახლა გზაზე რომ მივდივართ, რომ თაბაროთ, ხო ხდებით ბინა, იმათი ცხარი, იმათი ფარა, იმათი და ერთ წუთს იქ ხდება ამ ძაღლების დატაკება. აი ახლა მე აქედან ხესვით ამდის, მივდივარ ერთი 10-15 20-მდის შემთხვევა მომივა, რომ ვიღაცა უცხო ძაღლები აჩა დაირევენ ერთ და აბა ეს ჩემი ძაღლები ერთი მორეს ეხმარებიან. იმას რო უჭირს, მიეხვევიან იმას. ფარში ნაგაზებს თავიანთი წესები და კანონები აქვს, საკმაოდ მკაცრი და ყველა ამ კანონს ემორჩილება. პირველ რიგში უნდა განისაზღვროს, ვინ იქნება ლიდერი, რომელსაც ორთაბრძოლა გამოავლენს, უძლიერესი იმარჯვებს და შემდეგ ყველა მას ემორჩილება. ასევე პატარა ლეკვებს ასწავლიან უფროს უმცროსობას და უთარებენ იმ უნარჩვევებს, რომლებიც შემდეგ მათ ფარში გამოადგენენ. ეცაღაც დაინახეთ, რომ ეს საკმაოდაა ჩაკორტნეს ეს პატარა. ხო, ეს არის ჩვეულებრივი ჩაგვრა. ოღონ არა ჩაგვრა ჩაგვრისთვის, არამედ აი მას ვქვია დისტანციას თავის ადგილს მიუჩენენ, ასე ვთქვათ რა. და იმან ეს იერარქია, ეს გეგმაზომიერად უნდა გაიაროს, უცბად რომ თავში მოხვდა ესე არ არის. აი ახლა მე მაგაზე პატარა ლეკვი მყავი ახლა მაისში, ივნისშია გაჩენ მანდარიეთი. ლეკვი ახლა ამათი შვილი და ამათი და ძმა. ეხლა რო უყურებ ღამე, ეს ძაღლი რო გაიქცევიან, ან ნადირის ყმულს გაიგებენ, ან რაღაც ახმას, კახვებასაც ვიყვარ, მიჯდეს იმათ. და მე წაბა საბამეთი ოჩოღაც მე და ავა მოა და მე ცოტა რო შეშნება, მოვა ისე ვიჩეკეთე და ეგრევ. არსებობს მოსაზრება, რომ ქალაქში ოჯახურ პირობებში დაბადებული და გაზრდილი კავკასიური ნაგაზი კარგავს თავის გენეტიკურ უნარჩვევებს. და ასეთი ძაღლი ვერ შეძლებს ცხვრის დაცვას. ჯიში და გენში რაც აქვს კავკასიური ნაგაზს, მაგას ყოველთვის გამოავლენს, როცა კი მაგის პირველადი პირობა შეექმნება. დაახლოებით 12 წლის წინ ჩვენ ჩავიყვანეთ ეს ექსპერიმენტი, ჩავატარეთ ლეკვები ცხარში დაავტოვეთ მეცხარესთან, ერთ-ერთ მეცხარესთან შირაკში. მაგენი ბინადრობდნენ, ფშაველი არის ბოლოსოფელი ლალის ხურში. და შემდეგ ჩავედით მის სანახავად, გავუციფრდით, ის იყო ხემძღვანელი, ის მამალი, კონკრეტულად ის მამალი იყო ხემძღვანელი, მთელი დაახლოებით 10-12 ძაღლის. დაბალბეწვიანი ნაგაზი იგივე ქოსა სამუშაო თვისებებით ფაქტობრივად არ განსხვავდება კავკასიური გრძელბეწვიანი ნაგაზისგან. გარეგნულად ქოსას შედარებით ვიწრო თავის ქალა, გრძელი კიდურები და დაბალი ბეწვი აქვს. მაგრამ ესეც არის წმინდა წყლის ქართული, ამაზეც დიდი ომი არის ჯერჯერობით მიმდინარეობს რუსებთან, რომლებიც ლამობენ, რომ ეს ჯიშით ჩვენი არის, ჩვენ გადავარჩინეთ, მაგრამ რას ეტყვი რუს ძაღლთან მიმართებაში, როცა ადი ტერიტორია აქვს ჩვენი ძაღლი. რუსეთში ქართულ მეცხვარულ ძაღლებს მოუარეს, გაამრავლეს და მისაკუთრეს კიდეც. რუსეთის კინოლოგიურმა ფედერაციამ საერთაშორისო კინოლოგიურ ორგანიზაციაში კავკასიური ნაგაზის სტანდარტები წარადგინა, სადაც ყველა მონაცემი სწორად იყო მითითებული გარდა ერთისა. იქ ეწერა, რომ ძაღლი რუსული წარმოშობისაა. 1986 წელს
კავკასიური ნაგაზი რუსულ ჯიშად დარეგისტრირდა. აჭარაში მოხდა ესეთი ეგრეთ წოდებული ინციდენტი. ცოლქმარი ჩამოვიდნენ სერჯიკოვები, რომელიც ამტკიცებდა, რომ ეს არის სუფთაწყლის რუსული და ჩვენ გარო არა ეს ჯიში გადაშენდებოდა და ძალიან ბევრს ლაპარაკობდა. Ну, შესაბამისა ჩევედი კამაჩი. ვეუბნები საიდან? რუსული ეს. როგორო? აგერო საბუთი მაქვსო? მანახა საბუთი. რა თქმა უნდა, ეცერა რომ რუსეთის გაცემული იყო, მაგრამ წინაპრები დაახლოებით 4 მუხლი წინაპრების, ანუ მშობლები, კიდევაც მშობლები და ასე შემდეგ 80% თავისივე ხელით ეცერა რომ ის არის გამოყვანილია ყაზბეგიდან, გამოყვანილია საქართველოსდან, გამოყვანილია აქედან და მე უთხარი შედალოცილო ეს რანერეთა რუსული როცა თვითონ შენ ხელთა ნაწერი რომ ეს არის საქართველოსდან ვივიზენის ყაზბეგიდან ვივიზენის გრუზიი საიდან თვითონაც არ არელოდა თუ ამას ამოვიკითხავდი მე და ცოტა არ იყოს დაიბნად ესეთი ფაქტები არის ძალიან ბევრი სუფთასის ხლის კავკასიური ნაგაზები თავიანთ ისტორიულ სამშობლოში ფაქტობრივად აღარ დარჩნენ. 80-იანი წლების ბოლოსთვის საქართველოში მხოლოდ 30-მდე სუფთასის ხლის კავკასიური ნაგაზი იყო დარეგისტრირებული. 90-იან წლებში საქართველოში შეიქმნა კავკასიური ნაგაზების მოყვარულთა კლუბი ბომბორა. კლუბის ხელმძღვანელების ინიციატივით დაიწყო თითქმის დაკარგული ენდემური ჯიშის კვლავ სამშობლოში დაბრუნება და აღორძინება. კავკასიური ნაგაზები თანდათან მრავლდებიან სამშობლოში. ლეგვებს ზღვაში აგზავნიან, სადაც ისინი ბუნებრივ პირობებში იზრდებიან და ყალიბდებიან. დღეს საქართველოში უკვე 3000-მდე სუფთასის ხლის ნაგაზია და მათი რაოდენობა სულ უფრო მატულობს. ინგლისში დაახლოებით თუ არ მეშლება 30-მდე შეიძლება მეტი ძაღლი რეგისტრირდება ინგლისური ჯიში. და თელმა მსოფლიო მიწის რო ეს არის ინგლისური ფოქს ტერიერი სიტყვაზე რა და ეს არის მათი ეროვნული სიამაყე. იგივე გერმანელებს და ჩვენ ისეთი აგდებული დამოკიდებულება გვაქვს. მიგვაჩნია რომ ვითომს არაფერი. ძაღლზე არ არის სოფელი. ძაღლი შეიძლება არ გიყვარდეს, დიდად არ გიჯდებოდე. მაგრამ რო იცი რომ ეს არის შენი ეროვნული ჯიში, აქ უკვე სხვა მომენტები უნდა ჩაერთოს შენს განწყობებში რა. ეხლა ღვინო შეიძლება არ გიყვარდეს ადამიანს და კოკა-კოლა გერჩინოს სიტყვაზე ან რაღაც. მაგრამ რო იცი რომ ეს ქართული ჯიში ერთ-ერთი საუკეთესოა. ჯემის აზრით უნდა რაღაცა პატივისცემა ქონდეს რა.